მეოთხე პლანეტა ბიზნესმენს ეკუთვნოდა. საქმეებით ისე იყო დაკავებული, რომ პატარა პრინცის გამოჩენაზე თავიც არ აუწევია. გამარჯობა, უთხრა პატარა პრინცმა. სიგარეტი ჩაგიქრათ. 3-ს 4, 5, 5-ს 7, 12, 12-ს 3, 15. ხო, გაგიმარჯოს. 15-ს 7, 22, 22-ს 6, 28. ხო, მოსაკიდებლად ვერ მომიცლია. 26-ს 5, 31. როგორც იქნა, ესე იგი 501.622.731. 500 მილიონი რა? ოჰო, შენ კიდევ აქ ხარ? 501 მილიონის აღარ მახსოვს. ამდენი საქმეისგან ლამისა თავი გამისკდეს. სერიოზული კაცი ვარ, გართობებისთვის არ ვცალია. 2-ს 5, 7, 501 მილიონი რა? გაიმეორა პატარა პრინცმა, რომელიც ერთხელ დასმულ კითხვას არასოდეს ეშვებოდა. ბიზნესმენმა თავი ასწია. 54 წელია ამ პლანეტაზე ვცხოვრობ და მხოლოდ 3-ჯერ მოვწდი საქმეს. პირველად ამ 22 წლის წინ ღმერთმა უწყის საიდან ზედ ჩემ ცხვირწინ ხოჭო დაეცა. საშინლად ბზუღდა, არემარეს აყურებდა. ხო და 4-ჯერ შემიშალა ანგარიში. მეორედ 11 წლის წინ რევმატიზმმა დამცადა. უარჯიშობის ბრალია. აქეთ-იქით ყიალისთვის სათმცალია. სერიოზული კაცი ვარ. დიახაც. მესამედ აგერ შენ მოხვედი. რას ვამბობდი? ხო, 501 მილიონი. მილიონი რა? ბიზნესმენი მიხვდა, რომ მოსვენება არ ეღირსებოდა. მილიონი, აი ის პატარა რაღაცა, ზოგჯერ ცაზე რომ გამოჩნდება. ბუზი? საიდან მოიტანე? პაწაწა, თანაც ბრწყინავს. ფუტკარი? არა მეთქი, მოოქრული პატარა რაღაცეებია. მეოცნებე უსაქმურებისთვის მოგონილი. მე კი სერიოზული კაცი ვარ და ოცნებისთვის არ მცალია. ვარსკვლავები? გამოცანა გერგება. 500 მილიონი ვარსკვლავი რაში გჭირდება? 501.622.731. სერიოზული ვარ და სიზუსტე მიყვარს. ამდენი ვარსკვლავი რაში გარგია? რაში მარგია? ხო, რაში გარგია? არაფერში, ფლობ. ვარსკვლავებს ფლობ? დიახ. ცოტა ხნის წინ ერთი მეფე გავიცანი. მეფეებს არაფერი აბადიათ, ისინი რაღაცაზე მეფობენ. ეს კი სულ სხვა საქმეა. ვარსკვლავები რისი მაქნისია? სიმდიდრე მემატება. სიმდიდრე რაღაც გინდა? ახალ ვარსკვლავებს ვიყიდი. ჩემი ლოთივით მსჯელობს. გაიფიქრა პატარა პრინცმა. მაგრამ მაინც კითხა. როგორ შეიძლება ვარსკვლავებს ფლობდე? ვისია ვარსკვლავები? ბუზღუნით შეეპასუხა ბიზნესმენი. არ ვიცი, არავისი. გამოდის ჩემი ყოფილა, რადგან ჩემამდე ეს აზრი არავის მოსვლია თავში. სულ ეს არის? მგანა არ გმარა? როდესაც უპატრონო მარგალიტს პოვლობ, ვერავინ შეგედავება, შენია და მორჩა. უპატრონო კუნძულს იპოვი და ისიც შენია. თუ თავში რაიმე აზრი მოგივა, შეგიძლია პატენტი აიღო. აზრი შენია, მე კი ვარსკვლავებს ფლობ, რადგან ამაზე ჩემამდე არავის უფიქრია. მართალია, თქვა პატარა პრინცმა. ვარსკვლავებს რას უშვები? რა ვიცი, ვუვლი, ვითვლი, მერე ისევ გადავითვლი. თქვა ბიზნესმენმა. უბრალო საქმე არ გეკუნოს, მაგრამ მე ჭკუადამჯდარი კაცი ვარ. პატარა პრინცს მეტის გაგება სურდა. ყელსახვევს თუ ფლობ, შემიძლია შემოვიხვიო და ვატარო. ყვავილს თუ ფლობ, შემიძლია მოწყვიტო და თან წავიღო. შენ კი ვარსკვლავებს ვერ მოწყვეტ. არა, მაგრამ შემიძლია ბანკში შევინახო. ეს რაღაა? პატარა ფურცელზე ვარსკვლავების რიცხვს დავწერ.
მერე იმ ფურცელს უჯრაში ჩავკეტავ. სულ ეს არის? ესეც საკმარისია. სასაცილოა, ცოტა პოეტურიც, თუმცა არც ისე სერიოზული, გაიფიქრა პატარა პრინცმა, რომელსაც სერიოზულობაზე დიდებისგან ერთობ განსხვავებული შეხედულება ჰქონდა. მე ერთ ყვავილს და 3 ვულკანს ვფლობ, თქვა მან. ყვავილს ყოველდღე ვწყავ, ვულკანებს ყოველკვირა ვასუფთავებ. მათ შორის ჩამქრალსაც. რა იცი, როდის რა მოხდება? ასეთი მოვლა პატრონობა ვარდისთვისაც სასარგებლო და ვულკანებისთვისაც. შენ კი ვარსკვლავებს არაფრად სჭირდები. ბიზნესმენმა პირი დააყო, მაგრამ საპასუხო ვერაფერი იპოვა. მართლაც უცნაურები არიან ეს დიდები, იმეორებდა გზადაგზა პატარა პრინცი. თავი მე-14. მეხუთე პლანეტა სხვებისგან განსხვავებით ისეთი ცისქნა იყო, რომ ერთ ფარანს და ერთ მეფარნეს ძლივს იტევდა. პატარა პრინცს ვერაფრით გაეგო, რაში სჭირდებოდა ფარანი და მეფარნე სადღაც ზეცის კიდეში გამოკიდებულ დაუსახლებელ პლანეტას, მაგრამ მაინც გაიფიქრა. ეს კაცი სრულჭკუაზე არ უნდა იყოს, თუმცა მეფეზე, ყოყლოჩინაზზე, ბიზნესმენსა და ლოცზე გონიერი ჩანს. ყოველ შემთხვევაში რაღაცას აზრიანს საქმიანობს. როდესაც ფარანს აანთებს, თითქოს ერთი ვარსკვლავი ან კიდევ ერთი ყვავილი იბადება. ჩააქრობს და ვარსკვლავიც და ყვავილიც თვალებს ხუჭავენ. კარგი საქმეა და რადგანაც კარგია, უეჭველად საჭიროცაა. პლანეტაზე ფეხი დადგა თუ არა, მოგრძალებით მიესალმა მეფარნეს. გამარჯობა, რატომ ჩააქრე ფარანი? განკარგულებაა, უპასუხა მეფარნემ. გაგიმარჯოს. რას ნიშნავს განკარგულება? ფარნის ჩაქრობას, საღამო მშვიდობისა და ისევ აანთო. რატომ აანთე? განკარგულებაა, უპასუხა მეფარნემ. ვერაფერი გავიგე, თქვა პრინცმა. ამას რა დიდი გაგება უნდა, თქვა მეფარნემ. განკარგულებაა. გიბრძანებენ და მორჩა. დილა მშვიდობისა, თქვა და ჩააქრო. მერე წითელი კუბოკრული ცვირსახოცით შუბლზე ოფლი მოიწმინდა. საშინელი ხელობაა. ადრევ კიდე რაღაც აზრი მაინც ჰქონდა. დილით ვაქრობდი, საღამოს ვანთევდი. დღისით ვისვენებდი, ღამით კი ვიძინებდი. განკარგულება შეცვალა ეს. საქმეც ის არის, რომ განკარგულება არ შეუცვლიათ. აუხსნა მეფარნემ. წლიდან წლამდე პლანეტა ბრუნვას უმატებს. განკარგულება კი იგივე რჩება. მერე? იკითხა პატარა პრინცმა. მერე ის, რომ ახლა როცა წუთში ერთ ბრუნს აკეთებს, მოცლა აღარ მაქვს. ყოველ წუთს ვანთებ და ვაქრობ. უცნაურია, შენთან დღე ერთი წუთი გრძელდება? უბედურებაც ეს არის, თქვა მეფარნემ. ჩვენ უკვე ერთი თვეა საუბრობთ. მთელი თვე? დიახ, 30 წუთი. 30 დღე. საღამო მშვიდობისა, თქვა და აანთო. პატარა პრინცი თვალს არ აშორებდა. გრძნობდა, რომ შეუყვარდა საქმის ერთგული მეფარნე. გაახსენდა, როგორ დასდევდა სკამით მზის ჩასვლას და გადაწყვიტა მეგობარს დახმარებოდა. იცი, რაღაც მოვიფიქრე. როდესაც მოგესურვება, მაშინ დაისვენებ. ამას რა სჯობს, თქვა მეფარნემ. ბოლოს და ბოლოს შეიძლება ერთგულიც იყო და ზარმაციც. პატარა პრინცმა სიტყვა გააგრძელა. შენი პლანეტა ისეთი პატარაა, რომ 3 ნაბიჯით შემოუვლი. შენც ნელაიარე ეცადე მზის გულზე დარჩე. დასვენება რომ მოგინდება, სიარული დაიწყე და დღესაც შენს ნებაზე გაიგრძელებ. ეს არას მარგებს, თქვა მეფარნემ. ამ ქვეყნად ძილი ყველაფერს მირჩევნია. არ გაგიმართლა, თქვა პატარა პრინცმა. ყველაფერს ბედი უნდა. დაეთანხმა მეფარნეც. დილა მშვიდობისა, თქვა და ჩააქრო. ამ კაცის ხელობა, ფიქრობდა პატარა პრინცი და გზას მიუყვებოდა. მეფეს, ყოყლოჩინას, ლოცს თუ ბიზნესმენს სასაცილოდ არ ეყოფათ, თუმცა მე რომ მკითხო, ერთადერთია, ვისაც სხვისი დასაცინი არაფერი სჭირს.
რადგან მხოლოდ საკუთარ თავზე არ ზრუნავს. სინანულით ამოიოხრა და ფიქრი გააგრძელა. მხოლოდ მასთან ვიმეგობრებდი, მაგრამ პლანეტა ისეთი პატარაა, რომ ორივეს ვერ დაგვიტევს. პატარა პრინცი საკუთარ თავს ვერ უმხელდა, რომ ამ კურთხეული პლანეტის დატოვება მზის ჩასვლების გამო ენანებოდა. არადა 24 საათში მზე 1440 ჯერ ჩადიოდა. თავი მე-15. მე-6 პლანეტა 10 ჯერ დიდი იყო. იქ ერთი მოხუცი ბატონი ცხოვრობდა, რომელიც სქელ-სქელ წიგნებს წერდა. დახე კვლევარი გამომეცხადა, წამოიძახა მოხუცმა პატარა პრინცის დანახვაზე. ხანგრძლივი მოგზაურობით დაღლილი პატარა პრინცი სულის მოსათქმელად მაგიდასთან ჩამოჯდა. საით მიდიხარ? დაიკითხა მოხუცი ბატონი. ეს რა წიგნია? იკითხა პატარა პრინცმა. აქ რას აკეთებთ? გეოგრაფი ვარ, უპასუხა მოხუცმა ბატონმა. რას ნიშნავს გეოგრაფი? ეს ნიშნავს მეცნიერს, რომელმაც იცის, სად მდებარეობს ზღვები, ქალაქები, მთები და უდაბნოები. საინტერესოა, ნამდვილი ხელობა თუ გინდა, სწორედ ესაა, წამოიძახა პატარა პრინცმა და გეოგრაფის პლანეტას თვალი მოავლო. ასეთი დიდებული პლანეტა ჯერ არ სადენახა. თქვენი პლანეტა ძალიან ლამაზია. ოკეანეებიც გაქვთ? არ ვიცი, უპასუხა გეოგრაფმა. ქალაქები, მდინარეები და უდაბნოები? არც ეს ვიცი, თქვა გეოგრაფმა. მაგრამ თქვენ ხომ გეოგრაფი ხართ? ასეცაა, თქვა გეოგრაფმა, მაგრამ მე გეოგრაფი ვარ და არა მკვლევარი. სწორედ მკვლევარები მაკლია. ქალაქების, მდინარეების, მთების, ზღვების, ოკეანეების და უდაბნოების თვლა გეოგრაფის საქმე სულაც არ არის. გეოგრაფს სახეტიალოდ სასცალია, უამრავი საქმე აქვს. ამიტომაც სამუშაო ოთახიდან ფეხს არ იცვლის. სამაგიეროდ კვლევრებს ხვდება, კითხვებს უსვამს, მათ ნაამბობს იწერს, თუ რომელიმე მკვლევრის მონაყოლის საინტერესო ეჩვენა, წამსვე მის პატიოსნებას ამოწმებს. ეს რაში სჭირდება? ცრუპენტელა მკვლევარმა შეიძლება დიდი უბედურება დაატრიალოს და გეოგრაფიის წიგნებში ყველაფერი თავდაყირა დააყენოს. ლოთებსაც უნდა ერიდო. კი, მაგრამ რატომ? ლოთი ყველაფერს ორად ხედავს. გეოგრაფიც ერთის ნაცვლად ორ მთას ჩახატავს. ერთი ნაცნობი მყავს, თქვა პატარა პრინცმა. მკვლევრად ვერ ივარგებდა. შესაძლებელია, ასე რომ მკვლევრის პატიოსნება ეჭვს თუ არ იწვევს, მაშინ მისი აღმოჩენა უნდა გადაამოწმო. საკუთარი თვალით უნდა ნახოთ? არა, ეს ძნელია. მკვლევრისგან საბუთს ვითხოვ. თქვათ, როდესაც საქმე მთას ეხება, ლოდები უნდა ჩამოიტანოს. უეცრად გეოგრაფს აღელვება დაეტყო. დამაცა, შენ ხომ შორიდან მოხვედი. გამოდის მკვლევარი ხარ. ერთი შენს პლანეტაზე მიამბე. გეოგრაფმა დიდი რვეული გადაშალა და ფანქარს წვერი წაუთალა. თავდაპირველად მკვლევართან ამბობს ფანქრით იწერენ. დამამტკიცებელ საბუთებს რომ მიიღებენ, ნაწერი მელნით გადააქვთ. აბა რა სიტყვი? კითხა გეოგრაფმა. ფერს ვერაფერს, თქვა პატარა პრინცმა. ერთი ცისქნა პლანეტაა. 3 ვულკანი მაქვს, 2 მოქმედი, 1 ჩამქრალი. მაგრამ ვინ იცის, როდის რა მოხდება? ეს არავინ იცის, კვერი დაუკრა გეოგრაფმა. ხო, 1 ყვავილი წყავს. გეოგრაფები ყვავილებზე არ წერენ, თქვა გეოგრაფმა. მერე და რატომ? ისეთი ლამაზია. ყვავილი წარმავალია. რას ნიშნავს წარმავალი? გეოგრაფიის სახელმძღვანელოები ამ ქვეყნად ყველაზე სერიოზული წიგნებია, თქვა გეოგრაფმა. შეიძლება ითქვას მარადიულია. მთა იშვიათად თუ იცვლის ადგილს, ოკეანეც იშვიათად შრება. ჩვენ მარადიულზე ვწერთ. მაგრამ ჩამქრალმა ვულკანმა შეიძლება გაიღვიძოს. სიტყვა გააწყვეტინა პატარა პრინცმა. რას ნიშნავს წარმავალი?
ჩვენთვის სულ ერთია, ვულკანი მოქმედია თუ ჩამქრალი, თქვა გეოგრაფმა. ჩვენთვის მთავარი მთაა, იმიტომ რომ უცვლელია. მაგრამ წარმავალი რას ნიშნავს? თავისას არ იშლიდა პატარა პრინცი, რომელიც ერთხელ დასმულ კითხვას არასოდეს ივიწყებდა. ეს იმაზე ითქმის, რასაც დიდი ხნის სიცოცხლე არ უწერია. ჩემს ვარდს დიდი ხნის სიცოცხლე არ უწერია? ჭუშეგეპაროს. ჩემი ვარდი წარმავალია, გაიფიქრა პატარა პრინცმა. სამყაროსგან თავის დასაცავად მხოლოდ 4 ეკალი აქვს. მე კი მივატოვე. პირველად ახლა იგრძნო სინანული, მაგრამ მალევე ისევ დაუბრუნდა მხნეობა. რის მონახულებას მირჩევთ? კითხა გეოგრაფს. დედამიწის, უპასუხა გეოგრაფმა. კარგი სახელი აქვს დაგდებული. პატარა პრინცი წავიდა. თან გზადაგზა ყვავილზეც ფიქრობდა.